უძღების შვილი. და რქვა უმრწემეს მან მამასა თვისა. მამაო, მომეცმე რომელი მხუდების ნაწილი სამკვიდრებლისაი. კარი ფეხაკრებით შემოირწა. წაიყოყმანა და ბოლოს გავედა. არც თუ ტანმაღალი ჩაფსკვნელი ყმაწვილი, რომელსაც სიკეთე და ამავე დროს მერყევი ხასიათი აღბეჭდოდა სახეზე, გულდაგულ მალავდა გადაყოლაფილ ხელებს ჯიბის სიღრმეებში. ძველი ფილთა გადმოეღო მოხუც და ზუმბას მეშვეობით მოღალული სვენებით წმენდა ლულის ხრუს. შემდეგ კარის საწყალობელ ფორთხიალს მოხედა და თითქოს ლეთარგიული ძილიდან გამოერკვაო, გაოცებული თვალები მიაპყრო შვილიშვილს. ერთხანს ქურუხა დაიღო თავი მოსულმა, მაგრამ პაპის თვალებს გადააწყდა თუ არა, ერთბაშა დაასხლიტა მზერა და იატაკს მიაბნია. ჩვენი საღარა, წამოიწყო დრომოჭმულმა, რა კი იქვე სამფეხაზე მჯდომი დაიგულა ყმაწვილი. სოფელში არც ერთ სისხლჭარბცხენს არ ჩამოვარდება, შენც კარგად იცი. თუმცაღა ძლიერია. ჯეელობაში ამაყი და კერპი იყო, მახსოვს მის გახედნას 2 თუ 3 კაცი კინაღამ შეეწირა. ერთხელ თავისი გულფიცხელობით კლდეზე გადაიჩეხა, თავი რაღაც სასწაულით გადარჩა მაშინ. ხანმა და გამოცდილებამ მოალბო, თუმცა კი ჯანი იგივე შერჩა. ახლა სიდინჯე კრთის მის მიხვრა მოხრაში და ღირსეულ იერს აძლევს, მაგრამ აქ მოხუცმა თვალებით მიუსალბუნა შვილიშვილის დაჯიჯგნენ ხელების ზურგს. მაგრამ ამგვარი სისუსტე ჩვენს საღარასაც კი არ წასცდენია არასოდეს. გულღრზო გამიზრდი ხარ შვილო. თავი რამ შეგაცოდა ბიჭო. მოხუცი უცებ გასწორდა თავის საკარცხulis მსგავს მაღალ ზურგიან სკამზე და ერთბაშად დაემსგავსა რაფაელის იულიუს მეორეს ყოველგვარი ინსიგნიების გარეშე. თავი არა უღია, ისე მოულოდნელად და სტიქიურად დაიწყო ბიჭმა. ჭალიანთან რომ ტბა, იქ ბანაობდით გუში. ისინიც იქ იყვნენ. ზოგადად მოიხსენია ნახევარ-ძმები, ხმაუდნალ უთრთოდა და თითქმის ჩურჩულებდა ბიჭი. ცურვისას ფეხი გამიშეშდა და რომ ვიგრძენი მოძრაობა აღარ შემეძლო, შეშლილივით ავაფართხალე სასოწარკვეთილმა ხელები. თავზე დამდგომოდნენ მგთახურები, გასულუქებულები. თვალი შევასწარი, ნათელი კიაფობდა მათ თვალებში, გეომ გამომიყვანა მერ. გესმის თუ არა ჩემი ბოლოს და ბოლოს სიხარულის სხივი უკრთოდა თვალებში, მე რომ ვიხრჩობოდი. დაახრჩო თავადაც ცრემლებმა ბიჭი და მღელვარებამ მეყსეულად წამოაგდო სკამიდან. და ეს უკვე მე რამდენჯერ. სუფრასთან როგორც წესი ვიცდი, როდის ამოვიკითხავ მათ განებივრებულ ჟინიან სახეებზე ნებართვას, რომ ნასუფრალს შევუდგე ძაღლივით. ვიცი რასაც ფიქრობ. ამ პარტავნება არ მისწავლებიაო შენთვის, მაგრამ სულ ასე გრძელდება, გამუდმებით და უცვლელად. მათი დედაა და ხანდახან ისეთი სიბრალულით მომაჩერდება, მაშინ ძაგს რომ ვარსებობ. ბაკანი მინატრია, კუს ბაკანი, ასეთ მძიმე წუთებში უფრო საიმედოს ვერაფერს ვისურვებდი. ისეთი უმწეობის განცდა მაქვს. ამას ვერ აგიხსნი. რცხვენია შენი. ეს ყველაფერი ხელოვნურ დადებილებას გავს. ამგვარ მეთოდებზე საკონცენტრაციო ბანაკებში უნდა ემუშავათ. თვით ჰერკულესსაც მოუშთობდა სულს. ზამთრის ღამეები რამდენჯერ დამზრალ ოთახში გამიტარებია, რადგან ისინი ჩემი მოთმინებით გაცეცხლებულნი აჭირვეულდებოდნენ ჯავრის ამოყრის მიზნით. და მერე იმ ქალის საყვედურით სავსე თვალები და მეც ვემორჩილებოდი. ვემორჩილებოდი, რადგან ასე მასწავლე პაპა. მაგრამ რაღაც არ მადგება. გონი. ერთბაშად ჩაცხრა. სკამს დააწყდა და ისევ ჩამოაგდო თავი. საიდანღაც, სიღრმიდან, შორიდან, უпростоრად პაპამ ვერ გაიგო საიდან წარმოთქვეს ასე მტკიცედ და კაფიოდ. ფული მჭირდება, პაპა. ფული? ჰო, ფული.
ხიხინებდა ხმა ჩამწყდარი ბიჭი. თუ კი რამე გადამარჩენს ახლა, ეს ფულია. ეს არის ჩემი თავშესაფარიც, მამაც და დედაც. არ გეწყინოს, მაგრამ აღარ მჯერა იმ მოჩმახული ლათაიების ვაშკაცობა, სათნოება, მოთმინება, სიყვარული, რომ ჰქვია სახელად. ყველა ეს უსარგებლო და გამოუსადეგარი ყოფილა. ცოტ-ცოტა ყველა მიცდია ხომ იცი. ვაშკაცობას თუ მოინდომებ, გლის ქურქში უნდა გაეხვიოთ სხვარი, არა და სამარეს განატრებინებენ. სიყვარულს, მოთმინებას და სათნოებას ჩვენში სასტიკად იგდებენ და ჩალის ფასი აქვს. ქალისთვისებები ჰგონიათ მხოლოდ. ასე რომ აღარ მჯერა შენგან შთაგონებული არც ერთი სიტყვის. ვაშკაცობის შენეული სახე სულ სხვაა, პაპა, მასში უამრავ სათნოებას მოუყრია თავი თვით. ქრისტე გამოსჭოვის მათში და ძნელია შესასრულებლად. შენ სადღაც ჩარჩი, პაპა. დრომოჭმული სტერეოტიპების მსხვერპლად ქცეულ ხარ და გაყინული უსიცოცხლო ფორმულებისა და მოწოდებების შემსრულებლად გინდა მაგციო. იქ კი გარეთ სხვა სამყაროა. იქ ჭრელი ბრბო მაგ შენ სათნოებებს თავისი უმეცრების და უტიფრობის ეშვებით გამოფატრავს და მისგან აღარაფერს დატოვებს. მერე ამ ყველაფერს ისეთი შესაშური სიმტკიცით შეასრულებს, რომ შენ ბევრად გაჯობებს, პაპა. და რადგან უკვე ვერაფერი გამიგია. რადგან შენი მოძღვრება საკმაოდ ძნელია შესასრულებლად, მე ცხვებივით ფართო, იავარდით მოფენილ გზას ვირჩევ, იმ გზას შენში დაუოკებელ სიძულვილს რომ იწვევს. არა და ადვილი კია სავალად. ტაძრამდე არ მიდის? ყველას ტაძრისკენ ხომ არ ექნება გეზი. ვიცი, რასაც მეტყვი, იმ საბრალოების მოქცევაო ვაშკაცობა. ამას მე ვერ შევძლებ. ძალა არ შემწევს. ისინი ჩემზე გაცილებით კარგად არიან მომართული საავკაცოდ. ხედავ სად ვფლავდები, არც მათეული ვაიკაცობის უნარი შემწევს, რადგან წაქცეულზე ვერ ავმაღლდები და შენგან შთაგონებულისა ხომ სრულებით არა გამეგებარა. ფული მჭირდება, პაპა. ფული. უკვე წამომდგარ იყო ჯანგატეხილი მოხუცი. ნაწყენი და ნერვიულად აჩურჩულებული აფათურებდა კუთხეში მდგარ ლაქ გადაცილ დროისა და თაგვებისაგან შელახულ სკივში დამჭკნარ შრომაში დაჩირებულ ხელებს. მაშ ფული გჭირდება. ფულია შენი დედაც და მამაც. მაშ ესე იგი სათნოება აუგდიათ ჩვენში მასხრად. არა. რაღაცას მიაკვლია. ბოლოს აცახცახებული ხელებით სინათლეზე გამოიტანა და შავი შალითიდან წლების მიერ შემონახული ინკრუსტირებული რკინის მუმია მოუჭვილი გორდა გამოასვენა. ეს ნივთი ძვირფასი ქვებით არის შემკული. სნება შეყრილივით მოდრეკოდა იერე მოხუც. ჩემს დიდ პაპას ეჭირა მტერთან ბრძოლაში. დიდი ვაშკაცობის ნაშთია იგი. ხო, აი ისეთის კი არა, თანამედროვე ვაშკაცობის არ გეგონოს. ჩაარბენინე ოქრომჭედელთან მართებულად შეგიფასებს უთუოდ. და რადგან ფული ყოფილა ყველაფერი, შენ იცი აბა. ზურგი აქცია შვილიშვილს და სკამისკენ წალასლასდა. სულ უმნიშვნელო ვერხვის ფოთლის მსგავსმა მხრების სახსახმა გასცა მოხუცის სულიერი ტკივილი. ფიქრები წყაროსთან, სიყვარულისა და სიბრალულის მიჯნაზე. უეჭველია შეცდა, მაგრამ ღმერთია მოწამე, რომ სხვანაირად დაიწყო. არავითარი სხვა გრძნობა არ ამოქმედებდა, უბრალოდ თანდაყოლილმა ხორციელი დედის ინსტინქტმა იმეფა და ისეიმა. მაგრამ მართლა სხვანაირად სურდა და ესახებოდა გერთან ურთიერთობა. ეს რამდენიმე დღე ბიჭის სახლში არ მოსულა. ამის უფლებას არც მისი მეუღლე აძლევდა და როგორც აქამდე ფიქრობდა, არც თვითონ მიუცია რაიმე საბაბი. ამ ბოლო დროს კი
ეს კეთილშობილებით სავსე ბიჭი აღარ იცნობოდა. კაცმა რომ თქვას, თითქოს არ გამოურჩევია შვილებისგან, მაგრამ იყო კი, რისი ახსნაც არ შეეძლო. რაღაც სხვანაირად თავისთავად ხდებოდა ხოლმე. ებრალებოდა დედის ალღოს, ტირილამდე ებრალებოდა, მაგრამ რაც გინდა თქვი და მაინც ობოლი ეთქმოდა. 10 ქალი რომ მოეყვანეთ მფარველად მისი მზრუნველი და მოყვარული, ქვაღორღში იყო საძებარი და არც საძებარი. სიბრალულით ახსავსე მზერას კი ეს სხვა მხრივ ალალი ბიჭი ზიზღითა და გაბოროტებით ხვდებოდა. თავის მხრივ არც თვითონ ტყუოდა და იმ საბრალოს ხომ ისივე უბედობა დახქონდა მართლმსაჯულებად. წყაროს წყალთან გახევებული ქალი ფიქრებიდან შიშველ ფეხზე ატლეკილმა წყალმა გამოიყვანა. რა დაგემართა ქალო, შენ თუ არ გწყურია დოქს მაინც შეხედე, ყელი როგორ გაშრობია და საცოდავად ხრიალებს. რა ენაღვლება ამ ხალხს რა? ელიკლიკებოდა ფიქრებში წასულს გამწყრალი წყარო.